დეტალები, რომლებიც ერთობლიობას ქმნის. სივრცე, სადაც საუბრობ ყველაფერზე, რაც შენთვის მნიშვნელოვანია. ასაკი, რომელსაც შენი განწყობა განსაზღვრავს. აზრები, მიზნები, მისწრაფებები. შეიქმნე პოზიტიური განწყობა. ეძებე სიახლე. აღმოაჩინე ჩვენთან ერთად ახალი სახეები. გაუზიარე მეგობრებს შთაბეჭდილებები. ახალი თაობის ახლებური ხედვა. უსმინე მედეთემ 103-ს და გქონდეს ამბიცია, იყო ახალგაზრდა. დანალევისის არაჩვეულებრივი სიმღერის შემდეგ მაძიებელი შემოუერთდა მედეფემის სტუდიას. ქეთი და მარიამი მომდევნო ერთი საათის განმავლობაში ჩვენ სტუმრებთან ერთად შევეცდებით ვიპოვოთ კითხვებზე პასუხი არის თუ არა კაცობრიობის მომავალი თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარებაზე დამოკიდებული და შესაძლებელია თუ არა ისეთი რობოტების შექმნა, რომლებიც დამოუკიდებლად შეძლებენ აზროვნებასა და მოქმედებას. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია ქართველი კიბერმეცნიერი სოხუმის უნივერსიტეტის დოქტორანტი ირაკლი ქარდავა, რომლის გამოგონებაც უკვე ხალხმა აღიარა როგორც უნიკალური და ინოვაციური. მოგესალმები, მეც მისალმებ ჩვენს მენელს. ეს ყველაფერი ცოტა რობოტულად ჯობდა რომ გეთქვა, მაგრამ ამჯერად პატიო. მოგესალმებით. რადგან გადაცემის მეორე ნაწილში ყველაზე სტუდენტური, ახალგაზრდული და ინოვაციური პროექტის ჰაკატონის ორგანიზატორი გიორგი ტყეშელაშვილი შემოგვერდება და ბავშვების ისეთ გამოგონებებს მოგვიყვება, რომ მე პირადად გაოცებული დავჭირე. მარტო შენ კი არა, მეც გაოცებული დავჭირე, რომ ეცანი. ახლა კი ჩვენი ჭკვიანი რობოტების, ტექნოლოგიების და სხვა ტექნიკური მიღწევების შემდეგ ჩვენს მსმენელს შევთავაზებთ ტურს, რომელიც ეხება სვანეთის მიდამოებს, ასე რომ დარჩეთ ჩვენთან ერთად და გვისმინეთ. ახლა კი დრონიო სამო ჩვენ სტუმარს, სოხუმის უნივერსიტეტის ლექტორს, მეცნიერ ირაკლი ქარდავას და რომ გადმოვიდეთ, ესე იგი კითხოთ, როგორც ვიცით, რაღაც ახალი ტექნოლოგიური რაღაც პროგრამა გამოიგონეთ და გვესაუბრეთ ამ პროგრამაზე, რამდენი ხანი იყო საჭირო რომ ამას ჩამოვაყალიბებინათ. მოგესალმებით, დიდი მადლობა ყურადღებისთვის და დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ აქ თქვენთან სტუდიაში. მივესალმები ასევე თქვენს მსმენელს. რაც შეეხება ახლა უშუალოდ ამ საკითხს, რაზეც უნდა ვისაუბროთ, ესე იგი თავიდან მინდა შესავლის სახით გავაკეთო. მე ვარ სოხუმის უნივერსიტეტის ეგი დოქტორანტი, ჩემი კვლევის მიმართულება არის კომპიუტერული ლინგვისტიკა, ესე იგი ესეთი დარგი არის კომპიუტერული მეცნიერების. და ну, მოკლედ, ესე იგი, ესეთი საკითხები საერთოდ რომ დავაკვირდით, ახან კვლევაზეა საუბარი, ძალიან ესე ფუნდამენტალურად გამოვიკვლიეთ, არის ძალიან დაბალ დონეზე საქართველოში. და როდესაც საუბრობთ რობოტებზე, ეს რობოტები, ესე იგი, კარგად ვიცით ალბათ, წარმოგვიდგენია, რომ ესენი იქნებიან ინტელექტუალური მანქანები და როდესაც ინტელექტზეა საუბარი, ინტელექტი, ესე იგი, გამორიცხული არის, ესე იგი, რაღაც ლოგიკური, ესე იგი, ალგორითმების გარეშე და ეს ლოგიკური ალგორითმები, რომლებიც იქნებიან რეალიზებული ხმოვანი ბრძანებებით. სწორედ ხმოვან ბრძანებებს შეეხება თქვენი. დიახ, ხმოვან ბრძანებებს შეეხება ახლა ჩვენი პროგრამა, რაზეც საუბრობთ. ესე იგი, ეს არის სოფლიოში მას ეძახიან speech recognizers, ესე იგი საუბრის აღმომჩენს. და იმ დონეზე მივედით კვლევებით, რომ უკვე საჭიროება მოითხოვა რომ გაგვეკეთებინა პირველი ნაბიჯები ამ მიმართულებით და რომელიც ახლა ამ წუთას უკვე წარმატებით შეიძლება ვთქვათ რომ გვაძლევს შედეგს. კონკრეტულად რას გულისხმობს ეს პროგრამა? ეს პროგრამა კონკრეტულად ამ ეტაპზე გულისხმობს იმას, რომ მან შეძლოს საუბრის, აი ჩვენ ვსაუბრობთ ახლა ამ საუბრის პარალელურ რეჟიმში ტექსტად გადაქცევა. ანუ ჩვენ არ დაგვჭირდება კლავიატურაზე ტექსტის აკრეფა. კლავიატურაზე ტექსტის აკრეფა ჩვენ არ დაგვჭირდება. ვინაიდან ეს უკვე მოხდება ავტომატურად. რამდენი ხანი მუშაობდით ამ პროექტზე? და ანუ რამდენი იყო ჩაბმული ამ ყველაფერში? თუ მხოლოდ თქვენ? კონკრეტულად ამ პროექტზე მე მუშაობდი დაახლოებით 4 თვის განმავლობაში. რაც შეეხება სხვის ჩართულობას, არავის ჩართულობა არ ყოფილა ამ შემთხვევაში, გარდა ჩემი მეცნიერ ხელმძღვანელის, ესე იგი ბატონი ჯემალ ანთიძის და ქალბატონი ნანა გულუასი.
და ამ კვლევების პარალელურად, ესე იგი, როდესაც უკვე დავიწყე პირველი ნაბიჯები გადავდგით ინტერნეტში, ნუ ინფორმაციის მოძიება, ასე შემდეგ ფორუმებზე მიწერმოწერები, ესე იგი, გავიცანი ერთი პიროვნება, რომელმაც, ესე იგი, მოახდინა Google Voice-ის შექმნა და ამ ხმოვანი ბრძანებების ამხელი სისტემის Google-ში ინტეგრირება. ეს არის ამერიკელი ადამიანი. მე მასთან მაქვს ფაქტიურად შეიძლება ითქვას ყოველდღიური საუბარი და დისკუსიები ამ თემასთან დაკავშირებით და ყველაზე სასიხარულო ახლა ჩემთვის როგორც რიგითი ქართველისთვის ის არის რომ როდესაც ამ პროგრამას სრულყოფთ მე მას უწოდე geo speech recognizer იმიტომ რომ ქართულ ხმის ამოცნობაზეა საუბარი ესე იგი როგორც კი იქნება ჩვენი მხრიდან ასე ვთქვათ სრულყოფილი ვერსია ამ ადამიანთან ურთიერთობით და უშუალოდ უკვე იმ კომპანიასთან ურთიერთობით ჩვენ შეგვიძლია საქართველოს აღმოჩნდეს ისეთი დიდი, ესე იგი, ენების და კარგად რეალიზებული ენების რიცხვი, როგორიც არის ინგლისური, რუსული. დაახლოებით რა დრო დასჭირდება ამ პროექტის დასრულებას? ჰა, პროექტის დასრულებას რაც შეეხება, დრო ესე კონკრეტული განსაზღვრული არ არის, იმიტომ რომ ჭირდება უნივერსალური სახე რომ მივცეთ ამას ჭირდება 200 ქართველი ადამიანის განსხვავებული ხმის მქონე და განსხვავებული ასაკის მქონე ადამიანის ასევე ქალის და კაცის ხმები ეს 200 ჩანაწერი უნდა იყოს 10 წუთიანი და უნდა მქონდეს ტექსტი რომელიც ამ 10 წუთის გახმოვანების დროს იქნა გამოყენებული. როდესაც მოვახდენთ ამ ხმების ესე იგი შეგროვებას, ტექსტი არ უნდა იყოს იდენტური, ანუ სხვადასხვა ტექსტი რო იყოს შესაძლებელი. Ну, უკეთესი არის იყოს სხვადასხვა, იმიტომ რომ უფრო მეტი ფონემები იქნება გაჟღერებული მათ გახმოვანების დროს და უფრო მეტი ესე იგი შესაძლებლობა იქნება კომპიუტერს, ну, პროგრამას რომ უფრო ეფექტურად იმუშაოს. ეს ქართული ენა არისო ბარიერი? ქართული ენა ბარიერი არისო იმ ხრივ რომ ქართულ ენაში არის ესე იგი კარგად ვიცით 33 ბგერა. ბგერა სამსფეროში წერთ ისე იკითხება და ბგერა სამსფეროში ქვია ფონემა. და ეს ფონემები რომ ესე მოწესრიგებულად არის ჩვენს ენაში ამ კონკრეტულ მომენტში ეს ძალიან კარგი არის და ეს ესე ვთქვათ რაღაცნაირად აადვილებს ამ ჩამოყალიბებას, მაგრამ ის რომ ქართული ენის გრამატიკის სტრუქტურა არის ძალიან ესეთი რთული სხვა ენებთან დაკავშირებით, ну, შედარებით, ამან ცოტა ესე ვთქვათ შექმნა არა ბარიერი, უბრალოდ რაღაც ახალი სახის მიდგომა ამ საკითხის მიმართ. მაგრამ სანამ ამ ხმოვან პროგრამაზე გადავიდოდით, ჩვენ გვაქვს უკვე დამუშავებული ისეთი პროგრამა, რომელიც სიტყვის უცვლელი ნაწილის მიწოდების შედეგად გვაძლევს ამ სიტყვის ყველა სწორ სინტაქსურ, ესე იგი სიტყვა ფორმას. ანუ მე თუ სიტყვა არასწორად წარმოვთქვით ტექსტური შეტყობინების შეყვანის დროს კომპიუტერი თვითონ მთავაზობს სწორ ვარიანტს? ეხლა ვეკითხვით, ეს უკვე კონკრეტული პროგრამისტის გემოვნებაზეა დამოკიდებული და იმ პროგრამაზე, რომელიც ესე იგი იმუშავებს ამა თუ იმ რაღაც, ну, რა ვიცი, ფირმისთვის და ასე შემდეგ. თუ ეს იქნება საჭირო, შეიძლება ამის გაკეთება. თუ არ იქნება ეს საჭირო და მნიშვნელოვანი, ну, ამ შესაძლებლობას ფაქტიურად ესე იგი არ ჩავთავდა. რაც შეეხება ეს შეცდომით წარმოთქმულ სიტყვებს. ის პროგრამა, რომელიც ახლა ახსენე, ესე იგი გვაძლევს ყველა უშეცდომო სიტყვა ფორმებს. და ეს ყველა უშეცდომო სიტყვა ფორმა უკვე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ არასწორი სიტყვების არსებობა დავიყვანოთ 0%-ამდე, რა. მინიმუმამდე, არა, 0%-ამდე, არარსებობამდე. შეცდომის არარსებობამდე. და ну, амит უკვე შეგვიძლია ქართულ ენასაც გვასწავლის ეს პროგრამა. ეგრე გამოდის. იცით რა არის, ჩვენ გვაქვს ესე აი ამ პროგრამის მეორე მხარე იყო ქართული სიტყვების მორფოლოგიური სინთეზი. ესე იგი ქართული ენის მორფოლოგიური სინთეზი ნიშნავს, როდესაც მომხმარებელი წინასწარ ირჩევს დაუშვათ რა მეტყველების ნაწილი უნდა და რა ესე იგი ბრუნვა უნდა, რა თანდებული უნდა, რა რიცხვი უნდა, თუ ეს არის არსებით სახელთან მიმართებაში, თუ ზმნასთან არის, აქ დიათეზა, მწკრივი, კლასი, ტიპი, ყველაფერი შეუძლია მან თვითონ აირჩიოს, როდესაც კონკრეტული ფორმის მიღება უნდა და აი მას გულისხმობ თუ უცხოელები სწავლობენ დაუშვათ ქართულ ენას, კონკრეტულ ფორმაში დაუშვათ ის სიტყვა როგორი იქნება. ეს ყველაფერი არის მზად. ეს ყველაფერი მზად გვაქვს. ესე იგი ეს თემა უკვე შარშან წარვადგინეთ, ჩვენ ვიყავით წასული პარიზში. იქ საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია იყო, სიმპოზიუმი და ნუ გამოვიტანეთ ესე იგი მეცნიერთა წრეში. შემდეგ მოხდა ამ თემის ესე იგი დაბეჭდვა მეცნიერულ ჟურნალში, ასევე საერთაშორისოში, სინგაპურში.
და სხვათა შორის მოხსენების დროსაც გითხეს, რომ ეს შესაძლებლობაც კი შეიძლებოდა ხმოვან პროგრამამდე მისვლამდეც კი რაღაცნაირად Google-ში ყოფილიყო ინტეგრირებული. თუმცა ჩვენ ესე იგი ესეთი სიტუაცია გვაქვს, სრულყოფა აქაც არის საჭირო. ანუ ჩვენ ნებისმიერი ქართული ზმნის ტიპი გვაქვს აქ რეალიზებული და ნებისმიერი ესე იგი სხვადასხვა მეტყველების ნაწილის, მაგრამ საქმე რაშია, ყველა ტიპის თითო წარმომადგენელი გვაქვს ბაზაში, უცვლელ ნაწილს გულისხმობ. და ეხლა უბრალოდ ჭირდება ეს უკვე მექანიკური სამუშაოა, რადგან შეიძლება სტუდენტები დავაინტერესოთ და დავასაქმოთ, რა თქმა უნდა, ხალისიც მივცეთ და მომავალში აი სფეროში მოღვაწეობის ესე იგი სურვილიც გაუღვივოთ. რომ ესენი უბრალოდ უნდა დაჯდნენ, მოიძიონ ესე იგი ლინგვისტებთან ერთად უცვლელი ნაწილები და შეიყვანონ ბაზაში და თუ ესე იგი სიტყვის ერთი ტიპი სწორად გვაძლევს მის ყველა სწორ სიტყვა ფორმას, ამ ტიპის 10000-ის განსხვავებული ძირი რომ კონდეს 10000-ივე იმუშავებს სწორად და შეცდომებს ფაქტობრივად ამ ხრივ აუვლით გვერდს. ირაკლი, როდის მიხვდით, რომ ეს არის თქვენი საქმე, რომელიც კეთებად გინდათ და იყო თუ არა ეს თქვენთვის გარკვეული დამოკიდებულება? რა შეეხება როდის მიხვდით ეს ჩემი საქმიანობა რომ გახდებოდა და რომ ეს მე მომეწონებოდა? როგორც ეს თავიდანვე მქონდათ გარკვეული შეხება? თავიდანვე მქონდა გარკვეული შეხება, დიახ. თუმცა ბავშვობაში სპორტით იყავით დაკავებული? ბავშვობაში სპორტით ვიყავი დაკავებული რამოდენიმე წელი, ესე იგი ვიყავი საქართველოს ნაკრებში, ერთი რამოდენიმეჯერ ჩემპიონიც ვიყავი საქართველოს და რამოდენიმე საერთაშორისო შეჯიბრის, მაგრამ ეს სრულიად სხვა სფეროში აღმოჩნდი. დიახ, სრულიად სხვა სფეროში აღმოჩნდი, მაგრამ პარალელურად მე მახსოვს ბავშვობიდან მქონდა ეს ესე იგი ტექნიკასთან ურთიერთობა, რას კლიპებს ვიდებდი, ამონტაჟებდი, ნუ ასე შემდეგ. და სრულიად რაც შეეხება, ესე იგი, როდესაც გითხარით, ადრეული ასაკიდან მუშაობდი ხმის რეჟისორად, ანუ ხმებთან დაკავშირებით უკვე გარკვეული წარმოდგენა მქონდა. შემდეგ პროგრამირების საფუძვლები, ესე იგი, უნივერსიტეტში ვისწავლე, თვითონ ამ საკითხის მიმართულება მასწავლა უკვე კომპიუტერულმა ლინგვისტიკამ და ქართული ენის გრამატიკის ელემენტები აქ შევიძინე და უკვე აი არსებულ რეალობას რომ გადავხედე, რომ ეს საკითხი ძალიან დაბალ დონეზეა ჯერჯერობით ჩვენთან. აი ეს 4 მაგალითი რაც მოგიყვანეთ ერთმანეთში რომ გავაერთიანე, მივედი იმ გზამდე, იმ გადაწყვეტილებამდე უფრო სწორედ, რომ აი ამ პროგრამისთვის მომეკიდა ამ კონკრეტულ მომენტში სტუდენტების დამოკიდებულება, თქვენი სტუდენტების. ხელი, ჩემი სტუდენტების დამოკიდებულება ამ თემასთან დაკავშირებით ძალიან კარგია, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ზოგადად განათლება, ნუ როგორ არის საქართველოში და აი ამ გადასახადიდან თუ გადავხედავ, სტუდენტები ძალიან აქტიურობენ და რაც ეს სტატია დაიბეჭდა ამ პროგრამასთან დაკავშირებით, მე ამდენი სტუდენტი ჩემ ლექციაზე არ უბრალოდ კათედრაზე არ მინახავს და კიდე უცხო ადამიანები არც ვიცი, უბრალოდ თხოვდნენ თუ შეიძლება დავესროთ ლექციას და ძალიან სასიხარულო იყო ეს ჩემთვის და ნუ ირაკლი ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობ, რომ იდეები გესიზრებოდა და ამას იწერდი. მე როგორც სკეპტიკოსი ადამიანი ცოტა დაუჯერებლად მეჩვენება, როგორ შეიძლება იდეა და გესიზმრო, შემდეგ გაიღვიძო ეს მოწერო. იცით რა არის, ყოფილა ესეთი შემთხვევა და ნუ არამხოლოდ ბავშვობაში, მაგრამ უბრალოდ ბავშვობაში ძალიან ხშირი ხასიათი ჰქონდა ეს. მე მედიცინის ენაზე ვერ აღვს ნამდვილად ამას რა ქვია, მაგრამ მართლა იყო ესე რაღაც მესიზმ, რაღაც აი როგორ თავისით ისე რაღაც უმნიშვნელო და ალბათ მუშაობის პროცესში ის რაც ქვეცნობიერში რჩება, შემდეგ დიახ, ჩამძინებოდა და ნუ უკვე ეს ძილში მქონია ესეთი რაღაცა და ნუ ბევრჯერ ბავშვობაში ლექსის წერაც მიყვარდა, პოეზიით ვიყავი გატაცებული, რამოდენიმე ლექსის კი დამსიზმრები არ ვიცი და რომ გამომიტანია ფურცელზე. ახლა ზეპირად სამწუხაროდ არ მახსოვს. და ჩვენ გამოვიკითხეთ დაახლოებით რამოდენიმე ათეული ადამიანი, რომელთა განწყობაც საკმაოდ სხვადასხვა არის, მაგრამ დაახლოებით 60% გამოკითხული ადამიანების იძახის, რომ არ უნდა ტექნოლოგიების იმ დონეზე განვითარება, რომ შეიქმნას ისეთი რობოტები, რომლებიც იქნება ადამიანის გონებრივ შესაძლებლობასთან მიახლოებული. ხელოვნურ ინტელექტს, ინტელექტის განვითარება არ სურთ. კარგით, მაშინ ამ საკითხს მიუდგეთ, ესე მაგალითი მოვიტანოთ ოდნავ განსხვავებული სფეროდან, თუმცა არც ისე ოდნავ დიდად განსხვავებული სფეროდან.
ისეთი, ესე იგი, საშუალებები არის ადამიანის სიცოცხლისთვის საფრთხის მატარებელი, რომელსაც ინტელექტი კი არა საერთოდ არ ელექტრონიკასთან არ აქვს საერთო, დაუშვათ თქვათ იარაღი, სასროლი, ხო, ცელსასროლი იარაღი. თუ რაღაც, ესე იგი, საფრთხესთან არის დაკავშირებული, შეუძლია ერთ ადამიანს ეს გამოიყენოს მეორის რაღაც ლიკვიდაციისთვის, ესე რომ თქვა. და ამიტომ არა მხოლოდ ხელოვნური ინტელექტში არის პრობლემა, ისედაც არის ყოველდღიური რაღაც სიტუაცია. ერთ-ერთმა ადამიანმა გვიპასუხა, რომ ადამიანები რას უშვებით ერთმანეთსო და უგულო რობოტი რას ხაგვიზამს. ხო, რაც შეეხება ახლა ისევ ამ საფრთხეს დაუკავშირებით, ჩვენი და არა მგონია ვინმე ნორმალურად მოაზროვნე ადამიანის თვით მიზანი იყოს, რომ შექმნას ისეთი რობოტი, რომელიც დაუშვათ ადამიანს ჩაანაცვლებს. ეს ღმერთის ქნილება ადამიანი უნიკალური და ძალიან ისეთი ამაღლებული, და მისი ჩანაცვლება ისევ ღმერთმა უნდა მოახერხოს, ასე რომ ადამიანს ეს არ შეუძლია. უბრალოდ ჩვენ ჩანაცვლებელს კი არ ვუმიზნებთ, ესე რომ ვთქვათ, ჩვენ გვინდა რომ უბრალოდ დამხმარეები გამოვიყენოთ. წარმოიდგინეთ, ჩვეულებრივი ყოფა-ცხოვრება, ეს თქვენ ჟურნალისტები ბრძანდებით, რამდენჯერ გიწევთ და უშვათ ტექსტის აკრეფა, მერე იქ თუ აუდიო ფაილი გაქვთ ჩანაწერი და ის უნდა აკრიფოთ, რამდენჯერ სტოპზე დაჭერა, მერე ისევ ფლეი, უკან გადატრიალება. კი, ნამდვილად, ეს ნამდვილად გაგვიადვილებს. Go forward და ასე შემდეგ. ესეც საკითხია. თუმცა გაადვილებამ შეიძლება გამოიწვიოს ადამიანის გონების გაზარმაცებაც. მაგრამ მარტო გონები შეიძლება გაგვაზარმაცებს. ხო, მაგრამ ალბათ ეს ჩვენზე უფრო არის დამოკიდებული, ჩვენ როგორ გამოვიყენებთ მას. იცით რა არის, თქვენ როდესაც მუშაობთ, ხო, და მოღვაწეობთ, თქვენ შედეგს ღებულობთ, დაუშვათ ახლა კლავიატურით და მერეც იმუშავებთ და მერეც მიიღებთ შედეგს. ამ გზით და თქვენთვის თავარია შედეგი, თქვენ თავარია თქვენ სფეროში მოღვაწეობით არ გაზარმაცდეთ და ეს მე მგონი არ გააზარმაცებს ადამიანს. მაინც რა შეგვჭირდება ამდენი ტექნო მიღწევები, რობოტები? სოფლოში უკვე არის იმის პრეცედენტები, რომ შეიქმნა მოსამსახურე რობოტები, სახლის საქმეებს აკეთებენ, იგივე ფანჯრებს წმინდავენ, მე როგორც გავეცანი, იგივე ძიძა რობოტები, ტუტოები, მშობლები ბავშვებს, ვიოლინოზე დამკრელი რობოტები. რა შეგვჭირდება რეალურად ეს ყველაფერი? ნუ ახლა ვიოლინოზე დამკრელი რობოტი ამ შემთხვევაში მე არ ვიცი ვის რა შეჭირდება, როცა შეიძლება აუდიო ფაილს მოусმინო ვიოლინოზე, ესე იგი დაკრულის ჩანაწერს, ხო? ეს უკვე ხვისი ფანტაზიის საქმეა და ჩვენ მეცნიერულად უდგებით ახლა ამ წუთს ამ საკითხს და გვინდა რომ უბრალოდ ქართული ენის კომპიუტერული მოდელი შევქმნათ, რომლის საფუძველზე შესაძლებელი იქნება სრულიად მარტივად რობოტები შექმნას და ნუ აქ არა მხოლოდ რობოტებზე გულისხმობთ, ჩვენ რობოტებამდე ჯერ კიდე შორს ვართ, იმიტომ რომ აქ თვითონ სახელმწიფოს მხრიდან უნდა იყოს ხარდაჭერა, უნდა იყოს დაინტერესება და ასე შემდეგ, თორემ ჩვენ არ გვაქვს ფინანსების მხრიდან თუ არის სახელმწიფოს მხრიდან შეწყობა. მინდა გითხრათ, რომ ახლა ამ წუთს კონკრეტულად მე თავ შევიკავებდი რამის თქმისგან, მაგრამ რაც ეს სტატია, ესე იგი, გამოქვეყნდა სააგენტო კვირის, ესე იგი, საიტზე, ისთვისაც დიდი მადლობა მინდა მათ გადავუხადო, შემოვიდა დაახლოებით, ნუ არ ვითვლიდი, მაგრამ აი ესე რომ ვთქვა, ერთი 200 ზარი შემოვიდა საქართველოს ფარგლებს გარეთაც და საქართველოდანაც, ძალიან დიდი უწყებებიდანაც, ძალიან დიდი კომპანიებიდანაც. და მიდის ახლა ამ საკითხზე მუშაობა და ვნახოთ, მაგრამ ჯერჯერობით კონკრეტული რამე რომ იყოს, კონკრეტულს გეტყოდით, მაგრამ მიდის სოფლიოში არსებობს ამ პროექტის ანალოგი. რამდენად გაამართლა იქ, სადაც მუშაობს ეს? რამდენად გაამართლა და რამდენად გამოყენებადია? გამოყენებადი არის, იმიტომ რომ დაუშვათ, თუნდაც ესე რომ ვთქვათ, მე ვიყენებ იგივე პროგრამას, რომელიც არის ინგლისური ენისთვის განსაზღვრული, დაუშვათ, ან რუსული ენისთვის. მაგრამ იცით რა არის, ესენი ისეთი დიდი ქვეყნები არიან და ისეთი დიდი შესაძლებლობები აქვთ ისედაც, რომ ეს ერთი კონკრეტული რაღაცა მათთვის არ არის რაღაც ისეთი შემცვლელი ტექნოლოგიური ამინდის და ჩვენ ისედაც მწირი მონაცემები ვიყავთ. თუმცა საქართველოში ძალიან დიდი მიღწევა. საქართველოში შეიძლება ძალიან დიდი მიღწევა იყოს, მაგრამ აი უშუალოდ ჩვენი პროდუქტი რაც არის და უშუალოდ აი ჩვენს ქართულ ენას რაც შეეხება და ესეთ საკითხები ძალიან მწირი არის და გვინდა რომ არ ჩამოურჩეთ ჩვენს, როდესაც ესე იგი სხვა ქვეყნები სოფლიოში განვითარებენ. დიახ, და ამით გვინდა ფაქტობრივად სოფლიოს უთხრათ, რომ ჩვენს ვარცხებობთ. სამომავლო გეგმებზე რა გაქვთ? დიახ, აი ძალიან შემონახული, ძალიან ესე იგი საინტერესო შეკითხვა არის ეს, მადლობა ამისთვის.
ჩვენ ახლა ვისაუბრეთ ქართული ენის ხმის ამოცნობის პროგრამის დიახ გარშემო. მაგრამ არსებობს პრობლემა ამ საკითხში სოფლიო დონეზეც. აქ არის პრობლემა ესეთი. ესე იგი არის აქცენტის შეზღუდვა. დავუშვათ პროგრამა, რომელიც აგებულია ინგლისის აქცენტით ნათქვამ ინგლისურის, ესე იგი ხმაზე, მას არ შეუძლია ამერიკული ინგლისურის აკუსტიკური მოდელი შეითავსოს. ანუ ერთი და იგივე სიტყვა შეიძლება იქ სხვა აქცენტით ითქვას. მსგავსი შემთხვევა და პრობლემა საქართველოში შეიძლება იყოს. ეს საქართველოშიც კი არა, საერთოდ არის ჯერ მსოფლიოში, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი კვლევებით და დაკვირვებებით ამ პრობლემის გადაწყვეტის, ესე იგი მიგნება გაკეთებული. და უკვე იმ ადამიანების მეშვეობით, რომელიც გითხარით, ესე იგი უშუალოდ მოვაწეობენ Google-ში, ესე იგი გვინდა რომ ჩვენ მათ, ესე იგი შევხვდეთ, წავიდეთ ამერიკაში მომავალში, ახლო მომავალში იქნება ალბათ ეს, და ეს აქცენტის პრობლემა მოუხსნათ მსოფლიოში არსებული ხმის ამომცნობი პროგრამების სისტემებს. უკვე შემუშავებული გვაქვს, მაგრამ ესე იგი კონკრეტული კონკრეტიკისგან ეხლა თავშევიკავი, იმიტომ რომ ეს მაინც ჯერ კიდევ კვლევის საგანია. ანუ ჩანასახი არსებობს იდეა. ჩანასახი არსებობს და ჩვენ გონებაში ესე იგი დამუშავებული ვარ და ჩვენმა ჯგუფმა ვიცით ეს რომ მართლაც ესეა, მაგრამ მაინც გვინდა ესე იგი კვლევები ჩავატაროთ. ამიტომაც მაგ ყოველდღიური ურთიერთობა იმ ადამიანთან, ახლა ამ წუთს სახელი არ მინდა თქვა, იმიტომ რომ არ მიკითხავს მისთვის და შეიძლება არ იყოს ეს მისთვის საჭირო. და ამას ვფიქრობ, რომ საქართველოს და ზოგადად ქართულმა მეცნიერებამ შევძლოთ მსოფლიოში არსებული მეცნიერული აი ესეთი საკითხის მოგვარება და ჩვენ შევთავაზოთ იქით ჩვენი იდეა და რაღაცნაირად გამოვჩნდეთ ჩვენს ამ ასპარეზზე. და ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე სათუთი და სასიხარულო ის არის, რომ მე ესე იგი აფხაზეთიდან ვარ და ეს მოხდება სოხუმის უნივერსიტეტი და სოხუმის სახელით. რაცა სიმბოლურია. დიახ, რაღაცნაირად აი ხაც ჟურნალისტმა გამიარა, რომ თქვა და ღმერთმა წარმატება, ესე იგი. ჩვენ დღევანდელი სტუმარი იყო ირაკლი ქარდავა, სოხუმის უნივერსიტეტის ლექტორი, დოქტორანტი, კიბერმეცნიერი. საინტერესო გამოგონებით, იმედია სულ მალე პრაქტიკაში გამოვიყენებთ მის ამ გამოგონებას. აღარ დაგჭირდება ხმოვანი ტექსტების აკრება, ხმოვანი ტექსტების რა იყო და ტექსტის აკრება და გაგვემარტივდება ცხოვრება და მუშაობის პროცესი. მადლობა რომ მოხვედით და მადლობა თქვენ დიდი ესე იგი ყურადღებისთვის, რომ დაინტერესდით. და მინდა ერთი ანონსივით გავაკეთო, ხუჩაბას მექნება ესე იგი საქართველოს წამყვან მეცნიერებთან შეხვედრა, რომ ამ თემის პრეზენტაცია მოვახდინო და ჩვენი სამომავლო გეგმებიც იქ უფრო კონკრეტულად. გადაცემა მაძიებელი სულ ცოტა ხანში რეკლამის შემდეგ იმ ადამიანებთან ერთად დაგიბრუნდებათ, რომლებიც სიმართლე გითხრათ, სანთლი თუ არა, დიდი ინტერესით ნამდვილად უნდა ეძებოთ. ესენი არიან ჰაკატონის ორგანიზატორები, ასე რომ დარჩი ჩვენთან ერთად და გვისმინეთ. შემდეგ სტუმრებსაც წარმატება მინდა უსურვოთ ამ საქმეში. კეთი და მარიამი დაბრუნდით მედეფემის პირდაპირ ეთერში და სტუდიაში შემოგვიერთა ჰაკათონის ორგანიზატორები გიორგი ტყეშელაშვილი და ლუკა რამიშვილი. ეს არის კონკურსი, სადაც უამრავი ნიჭიერი ადამიანი იყრის თავს და საოცარ რაღაცებს ქმნიან. მოგესალმებით. გამარჯობა. მსმენელი ჯერ რომ არ დავაბრუნოთ, მოდი ჰაკათონის შესახებ მოყვეთ. ზოგადად ჰაკათონი რა არის, მაშინ იმაზე ვიტყვი ორი სიტყვით. ჰაკათონი არის ესეთი კონკურსი პროგრამისტებისთვის, უხეშად ვთქვათ. შეიძლება იყოს ერთდღიანი, ორდღიანი, 48 საათიანი, ჩვენ შემთხვევაში 48 საათიანი, რომლის განმავლობაშიც ერთიან ოთხ კაცამდე გუნდები მუშაობენ გარკვეულ პროექტებზე, იდეების კონკრეტ თავად. ერთმანეთს იცნობენ ადგილზე, ანუ გუნდის ფორმირება შეიძლება ჰაკათონამდე იყოს, ჰაკათონის მერე. და ორი დღის განმავლობაში თუ რა დროს აქვს მათ მიცემული მუშაობენ თავიანთ პროექტებზე. ბოლო დღეს უკვე დასკვნით ფაზაში ჟიური უკვე აფასებს ამ პროექტებს და იმის მიხედვით გამოვლინდება ხოლმე გამარჯვებული. ჟიურის წევრებში ვინები არიან? ჟიურის წევრებში ბოლოს ჩვენ ყავდა ქართულ, ანუ ტექნიკურ სამყაროში და ასე უნივერსიტეტებში ყველაზე კარგი ლექტორები, წარმომადგენლები. ჩვენ თვითონ არჩევთ ამ პიროვნებებს? დიახ, ჟიურის ჩვენ თვითონ ვარჩევთ, თუმცა ჩვენ თვითონ ორგანიზატორები არ ვართ ჟიურის წევრები.
რატო არის ასეთი გადაწყვეტა? ანუ fair play-ის პრინციპითაც რომ იყოს, ანუ არანაირი პრობლემა რომ არ არსებობდეს რაიმე გაუგებრობა. უკმაყოფილების გაუგებრობის შემთხვევაში. ჩვენს პლანზე დავიცხეთ და შიურის ბრალია ყველაფერი თუ ინეს ამბობთ. ლუკა, სენ მინდა გკითხო, მომ კონკურსანტი ასაკი შეზღუდულია თუ ვის შეუძლია მონაწილეობა, მხოლოდ პროფესიონალებს რაღაც განსაზღვრული ასაკის შემდეგ? კონკურსანტი უნდა იყოს სტუდენტი. და ასევე იდეები იყო, რომ ჩატარებულიყო ეს პროფესიონალებისთვის, ანუ ცალკე ლიგან რაღაცა, ეს უბრალოდ იდეა იყო გაჟღერებული. ჰაკატონზე, იონი ჰაკზე უნდა იყოს მონაწილე სტუდენტი, ან რომელიმე იმაში სასწავლო დაწესებულებაში უნდა იყოს რეგისტრირებული სტუდენტი. შეუძლებლად ანუ აქვე დავამატებდი, რომ შესაძლებელია მოსწავლეც იყოს და შეიძლება. მე წავიკითხე, რომ ერთ-ერთი თქვენი 11-ეული გამარჯვებულიდან სკოლის კომაროვის სკოლის მოსწავლეები იყვნენ. სკოლის მოსწავლეები, სტუდენტები და ასევე შესაძლებელია მაგისტრატურის სტუდენტებიც. აჰა, და საინტერესოა და პირობები დარეგისტრირების. ანუ ვეცადეთ, რომ ყველანაირად მარტივი ყოფილიყო ეს, იმიტომ რომ ყოდეს ეზარებათ ხოლმე და ყოდეს ისაც პრობლემაა, რომ რაც არ უნდა ყველანაირად უნდა ეცადა რომ გაუმარტივა მას ეს დარეგისტრირების პროცესი. ანუ რეალურად ჰქონდა ფორმა, სადაც ახლოს და გვასწერდი შენს იმეილს, ტელეფონის ნომერს და რომ უნივერსიტეტში სწავლობდი. ასე იყო ეს მონაცემები. დაახლოებით რა რაოდენობის სურველი დარეგისტრირდა მეორე ჰაკათონის შეჯიბრზე? დიახ, ანუ და იყო თუ არა პირველთან შედარებით? ეს შედარება რო გავაკეთოთ პირველთან, პირველი ქონდა დეკემბერში, 2013 წელს დეკემბერში, გასულ წელს. იქ იყო დარეგისტრირებული სადღაც 50-მდე გუნდი. Ну, იქიდან კონკურსში ბოლომდე მონაწილეობა მიიღო სადღაც 100 ადამიანმა, 150 ადამიანმა. ხოლო თავისუფალ უნივერსიტეტში, ანუ პირველი ჩატარდა კავკასიის უნივერსიტეტის ტექნოლოგიების სკოლაში. მეორე ჩატარდა თავისუფალ უნივერსიტეტში, უფრო დიდი მასშტაბის ჰაკათონი გამოგვივიდა, იმიტომ რომ უკვე ქონდა წარმოდგენა ზოგადად რასთან გვაქვს საქმე. გამოცდილება მივიღე დეკემბერში და უკვე დაახლოებით 300-მდე მონაწილე ქონდა. ყავდა დარეგისტრირებული და რეალურად მუშაობდა დღების განმავლობაში. თან აქვე პატარა დავამატებდი, რომ ჩვენი მიზნებიც ადეკვატურად იზრდებოდა. ანუ პირველი სლოგანის, ასე ვთქვათ, დეკემბერში პირველ ჰაკათონზე ქონდა, რომ ეს არის პირველი სტუდენტური ჰაკათონი საქართველოში, რაც ეს არის. და შემდეგ უკვე და ჩატარდა მხოლოდ სტუდენტებში ეს პირველი. ანუ მოსწავლეებიც იყვნენ პირველ ჰაკათონზე, თუმცა ეს არ იყო ჰაკათონი, ანუ корпоративული დეველოპერების სიტყვაზე ან ასე შემდეგ. ანუ ჩვენ მაინც კონცენტრირებული ვართ იმ ხალხზე, იმ ადამიანებზე, ვისაც ეს ჭირდება რეალურად და თქვათ უნივერსიტეტები ან სასწავლო დაწესებულებები იმის შესაძლებლობას არ აძლევენ მათ, რომ ბოლომდე თავისი შესაძლებლობები ამოწურონ. და მეორე ჰაკათონზე ეს დევიზი, პირველი სტუდენტური ჰაკათონი, ჩაანაცვლა რა? ყველაზე დიდი სტუდენტური ჰაკათონი ევროპაში, ესე დავარქვით და რეალურად თუ შეამოწმებთ, ნამდვილად ესე იყო, ჩვენ გქონდა ყველაზე დიდი სტუდენტური ჰაკათონი ევროპაში. ისიც ვამაყობთ ყველა. და მონაწილეები გუნდურად ეჯიბრებიან ერთმანეთს თუ გუნდი შეიძლება ერთი ინდივიდუალურ პიროვნებას ეჯიბრებოდეს? როგორ ხდება ეს? დიახ, ანუ ჩვენ რეკომენდაცია წინას წარმოვიდოთ მონაწილეებს, რომ რომც არ გქონოდათ გუნდი, სიტყვაზე ადგილზე შეეძლოთ გუნდის შეკვრა, ანუ თუ ერთ ადამიანს ქონდა იდეა მეორეს რაღაც გამოსილება და ასე შემდეგ, შეეძლოთ რომ იქ ფორმირება მოხდინოთ გუნდის. მაგრამ ისიც გავითვალისწინეთ, რომ არსებობენ ადამიანები, რომელსაც მარტო უყვართ მუშაობა. და ანუ შეზღუდვა ამაზე არ ქონდა. ლუკა, ჰაკათონში მონაწილეებს, კონკურსანტებს რა მიმართულებით შეუძლიათ მუშაობა? არის რაიმე შეზღუდვები? თემები, რომელზეც შეუძლიათ მუშაობა, შეუზღუდავია. ეს არის ერთ-ერთი ძირითადი პლუსი ჰაკათონის, რომ არ არის აუცილებელი რაღაც კონკრეტულ პლატფორმაზე ან კონკრეტულ იდეაზე იყოს მუშაობა. მთავარი არის, რომ ეს პროექტი იყოს ინოვაციური, ჭრიდეს რაღაც პრობლემას ან თუნდაც იყოს რაღაც სახალისო და გამოსადეგი. და ამ შეზღუდვების არარსებობის გამო მივიღეთ ის, რომ ორივე ჰაკათონზე იყო რაღაც ისეთი იდეები, რომლებმაც რეალურად შექმნა ახალი ბიზნესები. და პირველიდან და მეორედან რომელს გამოარჩევდით? პირველი, რა თქმა უნდა, იყო რაღაც შოკის მომგვრელიეთ, იმიტომ რომ არ ველოდებოდით ამხელა შედეგს. ან ჩვენ ჯეროდა, რა თქმა უნდა, ჩვენი თავის, მაგრამ ამხელა მოხდი და ამხელა ენერგია მოდიოდა. მონაწილეობის რაოდენობაც ალბათ გაიზრდებოდა კიდეს შედარებით.
კი, რა თქმა უნდა, და იმდე, მაგრამ მეორე უკვე იყო უფრო გრანდიოზული, ანუ იყო ერთი დიდი სივრცე თავისუფალ უნივერსიტეტში, სადაც მონაწილეები ყველა ერთად მუშაობდა თავისუფალ უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში და ყველა ხედავდა ერთმანეთს მუშაობის დროს, მიდიოდა იდეების გაცვლა, გამოცვლა, ახალი იდეების დაბადება და ასე შემდეგ. იყო რომელიმე ისეთი გუნდი ან ჯგუფი, რომელიც განსაკუთრებულად დაგამახსოვრდათ? მე შემიძლია თქვა, რომ ერთი გუნდი იყო, მე მგონი, ან თავისუფალ უნივერსიტეტის ანუ აგრალ უნივერსიტეტში იყო ერთი, ანუ გუნდი შედგებოდა კომაროვის სტუდენტებისგან და აგრალური უნივერსიტეტის სტუდენტებისგან, რომელმაც გააკეთეს ხელივით, ანუ Google Cloud, ეგრე დაარქვეს, მე მგონი, არ მახსოვს, ან ჩვენ დავარქვით მეტსახელად მათ პროექტს. და რა შეობოდა ეს ხელი? და ამ ხელიც, ანუ რეალურად ეს ხელთაც მას გეკეთებოდა ხელზე, ეს უერთებოდა კომპიუტერს და ხელის მანიპულირებით რაღაც ობიექტი შეგლია კომპიუტერში გაგემოძრავებინა სიტყვაზე. და ანუ როგორც ვიცი, ამაზე ისევ აგრძელებენ მუშაობას და ჟიურის რაც შეეხება, რა კრიტერიუმებით ხდება გამარჯვებულის გამოვლენა? დიახ, ანუ თვითონ ჟიური ადგენს თავის ან წვრილ ჩამონათვალს იმ კრიტერიუმებსაც, რითიც საბოლოოდ ფასდება, თუმცა ეს ბოლომდე საინტერესო არ არის ხოლმე და მაინც რას გულისხმობს ეს? დიახ, ანუ ზოგადად მონაწილეებმა იციან ჰაკათონის დაწყებამდე, რომ ოთხი რამდენიმე მთავარი რაღაცას უნდა მიაქციონ ყურადღება. თვითონ იდეა სამიან ორიგინალური არის იდეა, რამდენად რეალურ პრობლემას წყვეტს, ანუ ხალხს როგორ უმარტივებს ცხოვრებას, ან რამდენად ჰაკათონის ფარგლებში იმდენად მაგარი სახალისო და გასართობი რაღაცა გაკეთდა, რომ ვაუ, ყველამ პირი დააგო, და რამდენად ბოლომდე მიყვანილი არის ეს იდეა, ანუ შესრულების დონე და ტექნოლოგიური სირთულე. ანუ ეს არის რაღაც ზოგადი აბსტრაქტული რაღაცები, რაც შემდეგ რაღაც კონკრეტულ ქვე პუნქტებში ჩადის და ის უკვე ჟიურის მეთოდია. სამათო შეიძლება გახდეს ორი სხვადასხვა სახის ნამუშევარი, ერთი და იგივე დონეზე იყოს შეიძლება შესრულებული და შემდეგ გამოვლენა გაჭირდეს. ანუ ყოველთვის ჭირს ხოლმე და ეს ჩვენი გამოსაგებია ნახეთ, რომ იმდენი კარგი რაღაც იყო და იმდენი კარგი პროექტი, რომ უნდა გამოყო კომაროვის სკოლის მოსწავლეების პროექტის მარტო ფონზე გულისხმობს ბრაილის შრიფტის მიმაგრებას. თუ დაინტერესდებით, შეგიძლია მიმართოთ ჰაკათონის ორგანიზატორებს და გაგაცნობენ და დაგაკვალიანებენ უსინათლოებისთვის და მათთვის განკუთვნილი პროექტი. და მაგაზე ძალიან გაგვიხარდა ეგეთი რაღაცის ნახვა, ანუ რეალურად ჩვენ როგორც ლუკამ აღნიშნა, არ მიგვიცი არანაირი მიმართულება, ყველანაირი თავისუფლება მიგვეცით მონაწილეებს, რაზეც უნდათ იმაზე ემუშავოთ და სკოლის მოსწავლეებმა იფიქრეს იმდენი, რომ სოციალური კომპონენტი და რა მარტო გართობაზე და რაღაც რეალური პრობლემა კომფორტზე მორგებული, არამედ ანუ ზუსტად ის გაიაზრეს სწორად, რომ როგორ უმარტივებ კონკრეტულ ადამიანების ჯგუფს ცხოვრებას. ლუკას მინდა ვკითხო, პრიზები რა არის გამარჯვებულისთვის? 11 გამარჯვებული გამოგავლინეთ, როგორც ვიცი, და 11-ვე ეს რაღაც თანაბარი პრიზები გადაეცა, თუ ფულადია ეს პრიზები, თუ რაიმე სახის? Ну, პირველი ყოვლისა უნდა აღნიშნო, რომ ჰაკათონის თავარი პრიზი არის მონაწილეობა და ეს მნიშვნელოვანი იმიტომ არის, რომ ამ ორი დღის განმავლობაში მიღებული გამოცდილება არის ფასდაუდებელი, რადგან ორ დღის განმავლობაში ადამიანები, პროგრამისტებს და დიზაინერებს აქვთ მოთხოვნა, რომ სწრაფად შექმნან რაღაც პროდუქტი, თუნდაც მინიმალური, და ეს ასწავლის რეალურ სამყაროში მუშაობას აჩვევს, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია როგორც ბიზნეს გარემოში მუშაობისთვის, ასევე პიროვნული და პროფესიული განვითარებისთვის. ამას გარდა პრიზებს რაც შეეხება, იყო ფულადი პრიზები და ამფულად პრიზები იყო არც თუ ისე ცოტა. ამფულად პრიზებს თქვენი სახსრებით გადასცემთ თუ ფინანსებს, ესე რომ ვთქვა? აა, დიახ, დიახ, ანუ მაგაზე შემიძლია თქვა, თა შევადარებ პირველ და მეორე ჰაკათონს. ჩვენ ვართ სრულიად, როგორ გითხრათ, ანუ ჩვენი ორგანიზაცია არის მეგობრებისგან შეკრული, ვართ რამდენიმე მეგობარი, რომელსაც გვიხარია ის, ასეც ვაკეთებთ. და რეალურად, ანუ არანაირი ბიუჯეტი, როგორც ასეთ ჩვენ ორგანიზაციას არ გააჩნია, ყოველი ჰაკათონის წინ რამდენიმე თვით ადრე, როდესაც გეგმავთ ჰაკათონს, მივდივართ ქართულ ბიზნესებთან, ტექნოლოგიურ კომპანიებთან და ასე შემდეგ, არა მარტო ტექნოლოგიურ კომპანიებთან, და რეალურად მათ ვცდილობ დავანახოთ, რომ
ამაში ჩადებული ფული არის მათთვის არის თავის თავსაც უკეთებენ ძალიან დიდ რეკლამას, იმიტომ რომ ჰაკათონი უკვე რაღაცად იქცა საქართველოში. და ასევე ხელსაწყოებენ იმ ადამიანებს. და აკეთებენ ასევე, დიახ. ნამდვილად და ანუ ქონდა პირველ ჰაკათონზე ქონდა დაახლოებით 8000-მდე ფონდი. ეს ჯამურად რაც გაიცეს. დიახ, ჯამურად და განაცხადა 4 ადამიანს, 4 გუნდზე უფრო სწორად. კავკასიის ტექნოლოგიის სკოლის ჰაკე პრიზი დაუწესა მოსწავლეებისთვის. შემდეგ მეორე ჰაკათონზე უკვე ქონდა 10000-მდე გაზრდილი, მაგრამ ფიქრობთ რომ რაც არ უნდა სიტყვაზე მეტი კომპანიისგან ფული წამოვიდეს, საპრიზო ფონდის გაზრდას, ანუ ჩვენ მომავალ ჰაკათონზე გეკავთ ეგეთი რაღაცას, რომ ეს საპრიზო ფონდი შევინარჩუნოთ თანხობრივად, თუმცა თუ იმის რესურსი და ფინანსები გვექნა, რომ სხვა კომპანიებისგან უფრო მეტი თანხა შევაგროვეთ, ფიქრობთ რომ რაც მეტ გუნდს დავაჯილდოვებთ, თუნდაც რაღაც hardware-ი, თუნდაც რაღაც device-ები, უფრო კარგი იქნება, ვიდრე უბრალოდ გუნდს მისცე რაღაც ფული. რაც უკვე კარგია, იმიტომ რომ შეუძლიათ იდეისთვის გამოიყენონ და იდეა გამოიტანონ. რა თქმა უნდა, როდესაც რაღაცას ქმნი და თან ამას ანაზღაურებას იღებ, რა თქმა უნდა, მეტი სტიმულია და მეტი სურვილია. კი, რაღაც ანუ მან ოქროშუალედის დაჭერა არის ხოლმე რთული. ანუ რო გაზრდო სიტყვაზე ფონდი ძალიან დიდზე, იქ შეიძლება ისეთი განზრახვები გააჩინოს იმან, რომ აღარ იყოს fair play ზოგმა ჰაკათონამდე იმუშაოს და ასე შემდეგ, რაც მთლიანად უკარგავს მთელ ხიბლს ჰაკათონს. შესაბამისად, ვეცდებით რომ ეს ფონდი შევინარჩუნოთ და დამატებით რაც მეტ გუნდს დავაჯილდოვებთ გარკვეული პრიზებით, მით უკეთესი ჩვენთვის. ლუკას მინდა ვკითხო, ლუკა, ჩვენ გადაცემის წინა ნაწილში ვისაუბრეთ, რომ შესაძლებელია შეიქმნას და განვითარდეს ხელოვნური ინტელექტი იმ დონეზე, რომ შექმნათ მოაზროვნე რობოტები, მით უმეტეს რომ სოფლიოში არსებობს უკვე იმის პრეცედენტი, რომ შეიქმნა რობოტი, რომელმაც სოფლიო ჩემპიონი სოფლიოში მოჭადრაკე სამჯერ, თუ სწორად მახსოვს, სამჯერ მოუგო, ორჯერ წაგო და ერთი ფრედ დაამთავრა. და აიც რა მეტერსაც რობოტები მართლა იწყებენ ადამიანების მსგავსად ცხოვრებას, იმიტომ რომ როგორც ვიცი, არის ერთი კიდევ რობოტი, ესე სახელწოდებით ბინა 48 თვორცდები, რომელსაც რაღაც მართლა გარეგნულადაც ძალიან გავს ადამიანს და გარდა ამისა რაღაც სხვადასხვა საკითხებზეც მსჯელობა შეუძლია. შესაძლებელია განვითარდეს ეს ხელოვნური ინტელექტი ამ დონეზე? ვიცით როგორ რაღაც არის, ხელოვნური ინტელექტი ვითარდება დამოკიდებლად ცალცალკე ნაწილებად და დღეს არის ცალცალკე მოდულები, რომელიც ზოგი უზრუნველყოფს აზროვნებას, ზოგი უზრუნველყოფს თქვა სივრცეში კოორდინირებას და აი მაგალითად არის პროექტი ტანგო, რომელიც ტელეფონებს, სმარტფონებს საშუალებას აძლევს აღიქვან რა ხდება სამგანზომილებაში. ანუ აღიქვან როგორც ადამიანი დადის სმარტფონი, იგებს სივრცეში რა ადგილას იმყოფა ეს ადამიანი და რა ნივთებია მის გარშემო. კიდე არის თქვათ IBM-ს აქვს შექმნილი Watson-ი, რომელმაც მოიგო ვიქტორინა, მოიგო ჩვეულებრივ ადამიანებს ეს ვიქტორინა. ძალიან კარგი გამოგონება იყო თქვენთან იყო ჰაკათონში, ხო, ეს მძღოლებისთვის რომ გამოიგონეს საფრთხის შემცველი ადგილების ტელეფონის რუკაზე დანიშნა და შემდეგ ტექსტურად გათყობინებს ის, რომ აქ შეიძლება რაღაცა საფრთხე შეიძლება. დიახ, მე მგონი თბილისი დრაივი იყო, თუ რა ზუსტად მახსოვს ეს გუნდი, რომელმაც ეს აპლიკაცია გააკეთა, თუმცა ეს ანუ მარტო ამაზე არ უმუშავეთ, რეალურად ესეც ერთ-ერთი ფიჩერი იყო, ეგრე თქვა მათ აპლიკაციაში, ანუ რეალურად მძღოლს ენიჭებს რაღაც მთელ ქალაქში იყო სისტემა, რომ ამდენი მძღოლი არსებობს, მას ესე დაყავს, ბანკანა ზოგს ესე დაყავს, ქულები ენიჭებოდა და რეიტინგი დგებოდა. მაგრამ ნუ ამ აპლიკაციის სხვა რაღაცებში გამოყენება რა თქმა უნდა შეიძლება. არ ვიცი როგორ განავითარეს, აღარ მოვიკითხავს, თუმცა ძალიან კარგი ხალხია და ლუკ, აი ეს მეინტერესებს კომპიუტერზე დამოკიდებულება რამდენად არის, ან თუ თქვენ და ბოშებში თუ იჩენს ხოლმე თავს, იმიტომ როგორც ეხა ბავშვები კი ისე და თან ბავშვები ეხლა უფრო დამოკიდებულები არიან, მაგრამ თქვენ როგორც პროგრამისტები და ამ ტექნიკასთან ესე დახლობილი ადამიანები ხო, რამდენად დამოკიდებულები ხართ კომპიუტერებზე და ტექნოლოგიაზე ზოგადად? ორივე თავსი კაროს გონი კითხავს. ბენო, კი ბატონო, ლუკა. პირადად მე ტექნოლოგიაზე არ ვარ დამოკიდებული, უბრალოდ ტექნოლოგია იმდენად ამჯობესებს რაღაც საკითხებში ცხოვრებას და ამარტივებს. ამარტივებს ხო, რომ რეალურად იმდენ დროს ზოგავ, რომ გირჩევნია ტექნოლოგია გამოიყენო, მაგრამ ნუ
გეთანხმებით, რომ შესამჩნევი არის ტენდენცია, როცა ზედმეტი არასაჭირო გამოყენებაც აქვს ტექნოლოგიას. Ну, მაგას ვერ აუცდებით, ყოველთვის იყო, რომ ანუ ტექნოლოგია რეალურად ახლა არის. არამიზნებრივი გამოყენება როცა არის დიდი დოზით, ალბათ უფრო მაშინ არის საშიში და როგორ ვთქვა საშიში და რამდენადაც არასასურველი. უფრო როგორ რაღაცა იცით, რომ ტექნოლოგია არის ჩემი აზრით, მე ასე დავამატებდი, რომ ანუ კომპიუტერი როგორ შეიძლება არამიზნებრივად გამოიყენო, ხო? ანუ არამიზნებრივად შეიძლება გამოიყენო, რომ 24 საათის განმავლობაში იჯდე და თამაშობთ. ანუ თუ როდესაც შეგიძლია ეზოში მეგობრებთან ერთად გაერთო, წახვიდე, რაღაცა წაიკითხო, ადამიანებთან სულ არაფერი ურთიერთობა ქონდეს. ანუ ურთიერთობა სოციალურ ქსელზე შეიძლება, ჩემმე მაგამდე მაგისი მჯერა და ანუ კითხვა შეიძლება კომპიუტერში და ყველაფერი. ანუ კომპიუტერი და ზუსტად მაგას ამბობ, მიზნობრივი გამოყენება არის ის, რომ დავცხდეთ კომპიუტერებთან და ელექტრონულ ბიბლიოთეკას შეიძლება შევიდეთ, წავიკითხოთ რაღაცა ნაშრომებს გავეცნოთ და არა ის, რომ საათობით ვისხდეთ და ვთამაშობდეთ. ანუ თამაშებსაც ძალიან დიდი პლუსი აქვს, მე თუ მკითხავთ. აი რა პლუსი აქვს ერთხელ და სამუდამოდ ამიხსენ. ანუ ეგეთი ანუ ტედი თუ გაგიგე, ტედზე არის ხომ ძალიან კარგი გამოსვლები, 15 წუთიანი და 20 წუთიანი და ეგ მე მგონი შარშანო ყურე, ეხლა ზუსტად არ მახსოვს რა იყო, მაგრამ gamers will change the world ეგრე ერქვა გამოსვლა, სადაც ადამიანი ასაბუთებდა იმას, რომ რატომ gamerები, რატომ რა სარგებლობა წარმოადგენენ საზოგადოების. რეალურად ბავშვი როცა თამაშობს რაღაცა თამაშს, მართლა იმდენ skills გამოიმუშავებს იმ თამაშის, რომ თუნდაც სწრაფად კონკრეტულ მომენტში რაღაც სწრაფი გადაწყვეტების მიიღებას, რაც ცხოვრებაში მართლა ეხმარება სტრესო მდგომარეობაში გამოსავლის ბოძიებისთვის. აი მართლა ეხმარება. ძალიან კარგია მაგას თუ გამოიყენებენ ბავშვები. ასაკურველია. ამ კონკრეტულ რა ვიცი. ჩვენი გადაცემის რა ვიცი, მე ვერ დაგეთახლება. გავალთხე ჩვენ რეკლამაზე. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ჰაკატონის ორგანიზატორები გიორგი ტყეშელაშვილი, ლუკა რამიშვილი. ჩვენ კი მალე დაგეთახლება. მადლობა რა. დიდი მადლობა თქვენს. მადლობა.